Dilamshi dobis sakartvelo rusta versilis gatsema pirdapir eterchi dabrunda. Dilamshi dobis. Kushin Tbilisis meshvide modis kvireuli daikhura tslevandel kvireulze 9 dizaynerma miigo monatsileoba, romlemats gazapuli zapulis kolektsiebi zarmoadgines. Modis eimis dakhuras chveni korrespondenti Maiko Chapaldzets daestro nakhot reportajshi. Ჩაწყობილი კოლექცია და კონცეპტუალური განვითარება, მკაცრი და სექსუალური, მართკუთხა და სწორი სილუეტი, სპორტული და ამავე დროს ძალიან ქალური კოლექცია შემოგთავაზა გიორგი შაღაშვილმა. დანიაში მოღვაწე დიზაინერმა კოლექცია გოლფის თემატიკით დაიწყო და ბეთჰოვენის მეცხრე სიმფონიის ფონზე თანამედროვე ადამიანის რეგრესზე შექმნილი სამოსით დაასრულა. დარვინის ევოლუციურ თეორიას მე არ ვცნობ, იმიტომ რომ მე ქრისტიანი ვარ და ჩავთვალე რომ ეს თეორია ამართლებს მათზე, ვინც ძალადობას იყენებს ადამიანის დასაჩქრად. დიახ, ანუ ევოლუცია კი არ ხდება, არამედ ხდება პიროვნული რეგრესი. ეს იყო ჩემი ერთგვარი განცხადება. გიორგი შაღაშვილმა საკუთარი ხელწერა არც ბოლო კოლექციაში დაარღვია და 2013 წლის გაზაფხულის ზაფხულის ქალში უპირატესობა მიანიჭა სიმკაცრესა და სექსუალურობას. მოდელი ორი საყვარელი შავი ფერი უახლეს კოლექციაშიც დომინანტია, თუმცა გამოიყენა თეთრი და ნაცრისფერიც. სპორტულ და ყოველდღიურ სამოსთან ერთად დიზაინერმა ერთი 4 წურის შავი კაბაც წარმოადგინა, რომელიც თაკოჩხეიძეს მოარგო და ჩვენებაც დაასრულა. რიგით მე7 თბილისის მოდის ყვირეული გიორგი შაღაშვილის ჩვენებით დაიხურა გუშინ. გალი ისეთია, როგორც ყოველთვის იყო ჩემი გიორგი შაღაშვილის გალი, საინტერესო, ჭკვიანი, ინტელექტუალი. ისეთი განვითარება მოხდა კოლექციის კონცეპტუალურად, თუნდაც ხარისხით, დახვეწილობა. სუშავია კოლექცია თითქმის და ამდენი კოსტუმი, ესეც საინტერესო, ძალიან რთული არის შექმნა, ამიტომ ულოცავ გიორგის. სანამ გიორგი შაღაშვილი მოდური დღის კულმინაციას მოახდენ და მანამდე სასტუმრო ჰოლიდეი ინის ფოიეში ახალი სუნამოს პრეზენტაცია მოეწყო. ფანდიფენდის ახალი სურნელი, როგორც მამაკაცებისთვის, ასევე ქალბატონებისათვის მაღაზიათა ქსელმა ვულევუმ გააცნო შეკრებილ საზოგადოებას. ეს არის გამოპრანჭული, ძალიან სოლიდური. ახალგაზრდა შუახნის ხანდაზმული მამაკაცისთვის ქალბატონებს ზამთარში განსაკუთრებულად უხდებათ და უყვართ ბეწვეული. მათ ვისეს ეს კომპონენტი ესე ვთქვათ აქვს, შეუძლიათ თამამად იხმარონ როგორც სუნამოს წყალი, ასევე ტუალეტის წყალი. გუშინდელი მოდური დღე თეონა გარდაფხაძემ გახსნა. დიზაინერმა ქართული მოდის მიმდევრებს ახალი ბრენდი თეიო შესთავაზა. გარდაფხაძის ახალი ხაზი ძირითადად საშუალო ფენაზია გათვლილი და უფრო მეტი კომერციული დატვირთვა აქვს. მუქი ფერებით, ასიმეტრიული ფორმებით, შალის ქსოვილებით, ზამთრის შლიაპებითა და დადუტული ჟილეტებით მოდელიორმა ქართულ შემფასებელს ზამთრის კოლექცია წარუდგინა. ეს იქნება ცალკე ხაზი, რომელსაც სეზონურ ტანსაცმელ შევთავაზე. ბევრი ლუკი მომეწონა, თუმცა იყო რაღაცა ლუკებს შორის ვარდნა, რომელსაც ვურჩევდი, რომ რაღაც კუთხით არ გამოეყენებინა და უფრო დასრულებული სახე ექნებოდა ამ კოლექციას. მისაღებია მისი სტილი, კონკრეტული რაღაცები, იყო ერთი ორი პალტო, იყო ეს რაღაცა გაბერილი დადუტული, რომელსაც ქონდა ესეთი ძალიან ფაქიზა დამოქარგული რაღაც ორნამენტები, რომელიც ძალიან საინტერესო იყო. ის მოდის კვირეულის ფარგლებში პირველად გამოფინა საკუთარი კოლექცია ლაკობუკია. ნიუ-იორკის მაოპიარის შოურუმის შემდეგ ლონდონში მოღვაწე დიზაინერის ნამუშევარი სწორედ ქართველმა მოდის მოყვარულებმა შეაფასეს. 2013 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციაში დიზაინერმა სადატონები შეარჩია და აქცენტი ღია ფერებზე გააკეთა. მასალა თაეროვანი ნაჭრები გამოიყენა. ქალის სიძლიერის ხაზგასასმელად კი დიზაინერმა საყელოებად და პიჯაკების დეტალებად გამოიყენა თევზის ტყავი. მომავალი წლის თბილის სეზონის ქალი ლაკობუკიასაგან ძლიერი განსხვავებული და ცოტა სპორტული იქნება. ყველაფერმა კარგად ჩაიარა, ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მიხარია ქართულ მაყურებელს მოეწონა, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც მე ქართველი ვარ. მისი ქალი არის ძალიან თავდაჯერებული და ძალიან აი სწორხაზოვანი. საუკეთესო კოლექცია იყო, რაც გაუკეთებია, ვფიქრობ რომ უფრო და უფრო ვითარდება და ძალიან ბევრი რაღაცები მომეწონა, განსაკუთრებით ტყავის დეტალები. ჩვენებების შემდეგ მოდის კვირეულის ორგანიზატორებმა პარტნიორებთან ერთად გაჭრეს ტორტი, რომელიც ჰიპერმარკეტმა გუდვილმა სპეციალურად თბილისის მოდის კვირეულისთვის დაამზადა.
პირსეულად დასრულდა თბილისის მოდის კვირეული. ჩვენ ორგანიზატორები ძალიან კმაყოფილები ვართ და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მოლოდისაც კი გადააჭარბა. ტორტის დაგემოვნების შემდეგ ქართულმა ბომონდმა სასტუმრო ჰოლიდეინის 21 სართულზე გადაინაცვლა, რომელიც ექსკლუზიურად კვირეულის დასასრულისთვის კომპანია აჭარაბეთმა შეფუთა და წვეულება მოაწყო. რიგით მე7 თბილისური მოდის სეიმი გვიან ღამით გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა. Და დრო დადგა დილის კურიერს და 80 დილის გადაცემაში ეთერი.